დავაკავეთ კობულეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის ეკონომიკის, ინფრასტრუქტურისა და საინვესტიციო განვითარების სამსახურის მთავარი სპეციალისტი. აღნიშნულმა პირმა სამსახურებრივი უფლებამოვალეობების შესრულებისას კერძო კომპანიის წარმომადგენელს ტენდერით გათვალისწინებული სამუშაოს დარღვევით შესრულების შემდეგ კომპანიის შავ სიაში შეუყვანლობისა და მომავალში შესრულებელი სამუშაოების მუნიციპალიტეტისთვის უპრობლემო ჩაბარებაში დახმარების საანცლოდ ქრთამის სახით მოსთხოვა და გამოართვა 2000 ლარი. გამოძიება ხელის მიერ ქრთამის აღების ვაქცინა მიმდინარეობს.